გაბრაზებული. შეგვაწყიფილი. თეატრში თამაში და პერსპექტივაში ახალ როლების მოლოდინში აი ეს მახალისებს. განვიცდი, რომ ვერ ვუკეთებ ჩემ შვილს იმდენს, რამდენიც მინდა სურვილი მაქვს რომ გავუკეთო. მე მგონი ეს ახალს არაფერს არ ვამბობ, ყველა ადამიანი ესე ვართ. მაგრამ არის რაღაცა ზღვარი, ხო, აი შეიძლება ბანალურად ჟღერს, მაგრამ ორეო მინდა შვილი რო გეტყვის, შოკოლად ამფეტი და რო არ გიდეს ჯიბეში ფული რაღაცა არ ვიცი, ხაჭო და არაჟანი უყიდო. ნერვები მეშლება ჩემ თავზე. არასდროს არ ავიღებ ხმას. დავიღალე რა. აი ყოველი რო აი დაიღლები. და რო გგონია რომ სწორედ გაიგებენ ამ დაღლას და რაღაცნაირ თანაგრძნობას გამოავლენენ და უცბად რომ აუ ძალიან რო ხვდები რომ ძალიან ტრაქში ვარ გასწავთ ამ სიტყვისთვის, მაგრამ ეს არის ორგანო, რომელიც არ არის ცენზურა, ამას არ ჭირდება. ძალიან ტრაქში ვარ. ელემენტარულ საარსებო წყაროზეა საუბარი. აი იცი როგორ აბგდ-ზე გელაპარაკები, ხო კიდევ ერთხელ ვიმეორებ. არ ვამბობ მე როგორც ყველა ნორმალურ ქვეყანაში ზამთარში ზაფხულში დასვენება, წასვლა, წამოსვლაზე, ამაზე არ ვლაპარაკობ. ეს ფუფუნება არა მაქვს. სერიოზულად გეუბნები. არ ვიცი, ჩემი ცოლის დაქალის ოჯახი თუ წაგვიყვანს რაჭაში, რომ ბავშვი წავიყვანო, ჰაერზე გავიყვანო. ზღვაზე, მაგალითად, ერთხელ ცეკვავე მარსლოებში, მიხვალ ხალხმა მაჩუქა გასარემონტებული ბინა 80 კვადრატული. არაფერი არ მაქვს დასამონტებლებს ვამბობ. მაჩუქეს, უბრალოდ არ მქონდა სახსრები, ის გამერემონტებინა შანსი არ მქონდა. მეთქი რა ვქნა, რა ვქნა და გავყიდე და გონიოში მეთქი კაფეს გავაკეთებ, იქ რაღაც ბიზნესს წამოვიწყო. როგორ მოვტყუნდი და 20 წავაგე, კაროჩე, ის სახლი დამეხა და მეთქი რაღაცა მაინც დამრჩეს ამ სახლიდან და დამრჩა 5000 და ვიყიდე მანქანა, რომელიც წავს უამრავ ბენზინს, მაგრამ ძალიან მომეწონა და ვიყიდე. და ეს მანქანა მყავს და ეს კლასი დადის მაგას რა უჭირს რა რა მიჭირს ხუთ წეღან 10 ლარის ბენზინი ჩავასხი უკვე აღარა მაქვს. თიაჩი ბუფეტში პოსლეზე მაქვს, იმიტომ რომ აი ეს ძალიან უხეხლო რაღაცებს გელაპარაკებ, მაგრამ ნუ ეგრეა რა. რაც არის იმას ვამბობ. არის ხილიანზე ქუჩა, რომელზეც არ დავდივარ, იმიტომ რომ იქ იმდენი ვალი მაქვს, რომ უხერხულია უბრალოდ, იქ დავენახო იმათ. სიგარეტის და რაღაცაში. და ნუ აი ესე რაღაცნაირად დღიდან დღემდე ვარ. აი რა ვიცი, მათხოვრად ვგრძნობ თავს რა. იტალიური ოჯახი გვაქვს, ანუ ერთ ბინაში ვცხოვრობთ ყველანი. ჩვენი რაღაცა ხუშტურებით რამოდენიმე თაობა ხანდახან ხო იცი მარტო გინდა ხო ყოფნა, ტრუსიკში გატანტალდეო ტუალეტში, მაგრამ ვერ ხერხდება, იმიტომ რომ ძაღლი, დედა-ჩემი, მამა-ჩემი, ჩემი პატარა შვილი, ჩემი დიდი შვილი, ჩემი და ჩემი დის შვილი, თინეიჯერები, მათი დაქალები, მეგობრები მოდიან, მიდიან, ამბავი, არასოდეს ერთი ბანგა ყავა არ ყოფნის ამ ოჯახს, ისეთი, ანუ ფულის შენ ვაქვს მარტო მე და ზურას და ნუ ძალიან ესეთი თემაა რა. აი ესეთი ოჯახია რა. სულ ნერვზეა, სულ რაღაცა, სულ კმაყოფილობაა. არასდროს პური საკმარისი არ არის, ჭურჭლის სარეცხი ფხვნილი ყოველთვის თავდება, იმიტომ რომ ბევრი ჭურჭელია. აუ ბედნიერება, როდესაც ჩემ გარშემო ყველას შემიძლია გაუკეთო ის, რასაც დაუშვათ ის სადღაც ერთი კვირის წინ რომ სადღაც შეშივლა სხვას და მე რო ყური მოვკარე და იმას რო გავუსწორებ. აი ეგ არის ჩემი ბედნიერება. აი ძალიან მინდა რომ მამაჩემს მანქანა უყიდო ეს რომ არ იცოდეს და ვიცი რა მანქანა ევასება. იმიტომ რომ არ აყავს. პროსტო ტრაკი არა მაქვს. ადამიანის სიყვარულს ყოველთვის იცლის, მაგრამ მოცლა არ ჭირდება. მაგის გამო ვართ რომ სულ ვდგმულობთ და რაღაც რაღაცებზე თვალებს ხუჭავთ. იმიტომ რომ ორი მედალიონს ორი მხარე აქვს, ხო? როცა გიყვარს სადღაც დათვო სამსახურს გიწევს იმ მხრივ, რომ რაღაცეებზე ენერგიას აღარ ხარჯავ, იმიტომ რომ ეს იმდენად ძვირფასია, რომ გავხდი ბევრს აღარ ყვირი, რაც გეყვირებინება, ხო? იმიტომ რომ ის გადვნევს, იმიტომ რომ გიყვარს ადამიანი და იმას გირჩევნია დრო დაუხა, დახარჯო და დაუთმო, ვიდრე აი წამოშეთ ეხა რას ვაკეთებ. მივხვდი, რომ მიხვდა ზურა, რომ კოროჩე დაბერდა. გაიხედა, გამოიხედა და უცბად რაღაც თავს გრძნობს დაუფასებლად და გაბრაზებულია, დილით იღვიძებს გაბრაზებული არის. ეხლა მე ამაზე ვსაუბრობ ზურაზე, დარწმუნებული ვარ რომ წაიკითხავს თუ ნახავს თუ რაც იზავს, ძალიან მეჩხუბება და გაბრაზდება, მაგრამ სულ მეუბნები, ვიცი რომ არასოდეს ამას არ იტყვის, არასოდეს ამას არ ამბობს, არასოდეს არ წუწუნებს და მე მეჩხუბება. მე მეუბნები რომ პროსტა მეთქი, ნუ მეც თუ ხმას არ ამოვიღებ, მეთქი არავინ შენ არ გაგიგორებს კოჩს. იმიტომ რომ ვიღაცებმა შეიძლება არ იციან, უბრალოდ გონიათ რომ ზურა ამ მაგას რა უჭირს. და მაგას უჭირს რა დამიჯერეთ რა. გული კი აღარ მომიკვდა რა, ეხლა ამაზე არ მინდა პროსტა ლაპარაკი, იმიტომ მომკლავს ზურა, ეხლა კიდე მაგაზე ლაპარაკობ, იმიტომ რომ აი ვერ მაპატია დღემდე, რომ ეხლა ეგ სიტყვა ვთქვი, მაგრამ ბიჭო მაზალოა რა. აი მაგარი გამიტყდა. მე შენ სხვა იმათ მაგივრად ვინც ამ მდგომარეობამდე მიიყვანა ადამიანი. გამოიკეტება ხოლმე სახლში და არის ასე რომ არავის არ ვჭირდები მდგომარეობაში თავს, არავინ არ გაფასებს. ვერ ვეხმარებით ერთმანეთს, იმიტომ რომ ჩვენ თავს ვერ ვეხმარებით და საერთო ბანკში ვერ ვდებით და ამიტომ ზურა იჭლიტება იმ მხრივ, რომ მეუბნება კომუნალურში დამეხმარე და მეთქი რანაირად. აი ამ ხელფასით, აი აჰა და ქენი. და რა უნდა ბიჭო მსახიობს ისი რა ჭირდება? ძალიან ცოტა. აი წლის ბოლოს დავუშვათ რაღაც არის კულტურის სამინისტრომ თუ ვიღაცა ამ სიტყვაში იმიტომ რომ მაგას ეხებათ. რაღაცა რეზიუმე გააკეთონ თეატრში, რევი მოხდა. აი თქვენ ჩაიდანი ელექტრო, პროსტა ვამბობ, აი არ ვიცი, ყვავილი გაჩუქონ, რომ შენ რაღაცა გააკეთე წელს კიდევ ერთხელ დაამტკიცე, რომ ძალიან მაგარი ვიღაცა ხარ თუ რა. აი ტაში დაგიკრან რამოდენიმე ადამიანმა, მორჩა, მთელი წელი გაღიმებული ძინავს, როგორც მე. აღარ დაიწყებს მერე ელემენტარულ რაღაცაზე საუბარს, მაგრამ არ ხდება თეატრალური საზოგადოება ობი აქვს მოკიდებული სოკოები ამოდის, იმიტომ რომ კაპიკი ფული არა აქვთ, არაფერი არ იციან რა გააკეთონ. ვითომ ეს საოსკარო დღე არსებობს, მაგრამ რო ნახო როგორი გაკეთებულია, სოფლის კლუბში არ არის ეგ დონე, როგორიც აქ არის კულტურის სამინისტროში და თეატრალურ საზოგადოებაში, აი ეს ცერემონიალი, რო აი წლის საუკეთესო მამაკაცი მსახიობი აღიარეს ზურა და აჩუქეს ესე რა ქვია, რაღაცა ვარდი თუ რაღაცა. და ზურა კონვერტზე წერდა. იქნებ რამე ფული არ არისო შიგნით ხო რაღაც აი გული გაგისკდება როგორც სირცხვილია იცი. ძალიან მხარში დადგომა იცის დედაჩემაც, ჩემმა დამაც. ჩემი დაც აუ ძალიან ისეთი ტიპია რა, ძალიან ბევრს შრომობს, აი ცდილობს რაღაცები გააკეთოს. არ გამოდის, მაგრამ აი რაღაცეებს ჩალიჩობს. არ ვიცი, ორ საიდან შოულობს, რას შოულობს, რომ თავის შულს დაუშვათ სკოლა გადაუხადოს, მე არ ვიცი. ჩემი და კიდე ცალკე ფენომენია. დედა არის დიასახლისი, მაგრამ ისეთი აი მუჟიკი კი როჟაა რა, თურმანიძეა, ლევიკო იუბკაში ეძახდნენ, ჯიბიდან ისროდა. ბაბუაჩემს გაუჩნდა ორი გოგო და ბიჭი უნდა და ავტომატით დაშლა ასწავლა. მამაჩემს გოგოები ეპრანჭებოდნენ, ნაგანით ადგებოდა, და მამამისს მოპარავდა ხოლმე და ნაგანს ადებდა, რომ აი ეგ დედა მყავს. თქვენი მეუღლე. ის ჩუმი გოგოა. ფილოლოგის ოჯახში გაზრდილი, სკოლის დირექტორის შვილია და მხატვარია და ესეთი რაღაცნაირი. ხო, ცუდები ეგენი. ესე იგი, ესე შეიგინა ძალიან მაგრა, იმიტომ რომ ცუდები, არ ამზადები. სიტყვას რო იტყვის, ესე იგი იგინება საზიზღრად. ეგეთი ტიპია. არ ვიცი ახლა არ მესმის რა, ეხლა ვიღაც დახმარებებს, რო კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ივანიშვილი რო გვეხმარება, ეს დახმარებას ჩვენ თუ მთავრობის დამსახურებად ვთვლით, მე მგონი ეს არ არის. ეს იგივეა, რომ ჩემი მეგობარი რო ბენზინს მისხავს, ის ჩამithვალო მე ანკეტაში. იმიტომ რომ არის ეგრე რა. ძალიან ბევრი მეგობარი მეხმარება, რომ ბენზინი ჩამისხავს, ვიღაცა სიგარეტს იყიდის, ერთს ვაფშე გაუტრა საქმე. აი ვაფშე არ ვიცოდებ თავს, რეალურად რაც არის იმას ვამბობ. თან არა ვარ ბიჭო, ზარმაც ტიპი არა ვარ, დედას გეფიცებ, ყველაფერს ვაკეთებ, 9 სამსახურში ვიმუშავებ, საკეთებ. არ არის პროსტა ფიზიკურად რა. კინოში, სერიალში რამეს გიხდიან, არც იღებენ თორე. ვიღაცებმა ამ წაიკითხეს, ესე იგი, რომ აი მე კონკრეტულად მე და ზურას. არა, ხალხო, მე მაქვს ლაპარაკი ზოგადად მსახიობებზე მაქვს ლაპარაკი. ეს სფერო არის მიტოვებული, ქსელობის აბლაბუდაშია, თორე არ არის, არ დაუმსახურებია თეატრს, რომ ესე მდგომარეობაში ამაზეა საუბარი. საუბარი იმაზეა, რომ ახალგაზრდებს აღარ უნდათ მსახიობების, ეს მაგრა უნდათ, იმიტომ რომ აუ, ამათ თუ ესე დღეში აგდებენ, ჩვენ რა, რისთვის 4 წელი ვისწავლოთ, წამო მაშინ ისევ რაღაც ბიზნესს განხრით მაღლეში. მიხვდი, აი სადღაც მოვა 15 წლის მერე, რომ თაობა თურმე როცა უნდა დაბადებულიყო, უნდა ჩაებარებინათ, იმათმა გამაზეს პერიოდი და აი 15 წელიწადში თაობათა ცვლა როცა ჯერი მოვა, აღარ გვეყოლება მსახიობები. იმიტომ რომ ეს ითესება ეხა. აუ გამაფუჭე. ცოტა მეტი რომ გადამჭრას. რავი, შენ შვილო, შენი თაობისთვის ვცდილობთ ამ ყველაფერს. რა ეგრე ხდება. ეს რომ ჩემნია მამულსა რომ შვილი ჯობდეს მამასა. გაიგებ..